არ მიყვარს სამაშინო ტაქსი, რომ ფეხს მაბიჯებენ. მიყვარს დოკუმენტური ფილმების გადაღება, ზაფხული და მზე. ნიგერიიდან ვარ, ფეხბურთელი ვთამაშობ. საქართველოში უკვე ორი წელი და ორი წელი ნახევარი ვცხოვრობ რა. გამარჯობა. გამარჯობა ბაჩო. მადლობ, კარგი. გიგა როგორ არის? მადლობთ ჩემო კარგო, კარგად არის. კარგი, ჭაჯი. კარგი ჩემო კარგო, კარგი. აი, მოვედი ჩემი ძმაკაცთან, აქ ვცხოვრობ ძიათე, სანამ სახლ ვიყავ, ახ მე აქ ჩემ ძმაკაცთან ვცხოვრობ. მე ნამდვილი სახელი არის იბრაიმი იდოუ. მაგრამ მეგობრები მეძახიან ბრაიანი, ბრაიანი და უკვე მეც ბრაიანი ვქვია რა. აფარა. აფარა. ადი აო გდი. Kí ló ń ṣẹlẹ̀? Ó ti jẹun. ჩემი ძმაკაცი. ჩემი ძმა რიჩარდი ქვია. Before we met in Nigeria, we played football together in Nigeria, but not the same team. We play against each other. So, like, so later, we met each other again in Georgia, on the street of Rustaveli. I can say two things. You know, at times, first thing when I don't have money, he will tell me that, I have money. He will give me some money. Secondly, when I'm thinking of something, he will be assuring me that everything is going to be okay. მოდი გაშვენე სად ყველაფერი როგორია. აი რა პირველად ნახე საქართველოს დროშა, როგორ გვიყვარს საქართველო. აბა, მიშა მაგარია. კიდე ჩვენი საყვარელი ფეხბურთელია, რაიან გიგსი, მანჩესტერში თამაშობს. ჩვენც ხო ფეხბურთელები ვართ, გვიყვარს ფეხბურთი. ნახე ეხლა ფეხბურთი ვუყურებთ. მასმედლებელი ვარ ორივე. ჩემი ჯვარი, რიჩარდის ჯვარი და ეს გვაჩუქე რა. კახეთში ვიყავ, რაღაც თონ არ მე საუკეთესო ფეხბურთელი რაღაც გვაჩუქე რა. ეს მამაშენი. ნახე როგორ მამა მყავს. ეს შენი ძმის შვილი, ესა პატარა როა. ეს ჩემი გუნდი რო თამაშობდი ნიგერიაში. ეგ მე მეგობრები რა. 2005 ხო? იქ ვთამაშობ. 4 და 5 ვთამაშობ გუნდში ორი წელი. რაღაც კარგი ფორმაში ვარ რა, თამაშობ და მე მინდა რომ ვთამაშო ნახრები ნიგერიაში. და ის მანეჯერი მეუბნებია, შენ მაგარი ფორმაში იყავ, შემიძლია რომ წაგიყვანო სხვა ქვეყანაო და ითამაშო, კარგი იქნებაო. წამიყვან ქენიაში. იქიდან დუბაი. და დუბაი მერე აზერბაიჯანში. სამი დღე. სამი დღეში ვიყავი იქ და მერე იქ წავიდა ვაფშე. დამტოვე სასტუმრო. ვრიყავ. მერე ის გეუბნებიაო, ეხლა რა ვქნაო, ჩემი ფული მინდაო. თქვენი მანეჯერი არ არისო, თქვენ რა ქნაო? ჩვენ ფული არ გვაქვს. ქირით ვიყავ ერთი თვე. ერთი თვე რა ვარჯიშობს მე და ვთამაშობ იქ მეორე გუნდი. ერთი წელი და სამი თვეში ვიყავი ბაქოში. იქიდან გავიგე რომ არის საქართველო სადმე ახლოს რამე ხალხი როგორია რამე და ჩამოვედი. რო ჩამოვედი ვერაზე ვიყავი, ვერა იქ ნაკი რა ვიყავი იქ ქირით ვარ იქ და ესე ქუშაში რომ მივდივარ, ვინმე ესე მიკეტებიან რა. ნამდვილია თუ შავია თუ რამე, ზოგი კელი რომ მიეცი. მერე კელი რომ ვნახე როგორ თუ იქნება შავი რა. მეთქვი რა არის ეს? ხო არის კოწყორომი აქ შავები რამდენი თველია მე ეხლა უკვე მესამე წელი ვარ მე. ეხლა ვიდივართ გუნიაზე. გუნიას ქუშაში. ჩემი ძმაკაცთან რომ პირველად რომ ჩამოვედი საქართველოს. ვერაზე ცხოვრობს რა, რაღაც გუნიას ქუშა. ეს მაგარი ჩემი ძმა რა კაცა და მისთან ერთად ვცხოვრობ რა დიდი ხანია. რაღაც ორი თვე ვცხოვრობ ერთად. მაგრად მიყვარს. ლევანი რომ მოიყვანა პირველად არც ვიცოდი რომ ჩვენთან უნდა იცხოვროს. მოვიდა და ისე თქვა რომ წარმოგიდგენია რომ მე ვარ აფრიკაში, არავის არ ვიცნობ. ფული არა მაქვს, არაფერი არ გამაჩნიაო. ხო ვიქნები ცოდო და ვერ გავიგე რისი თქმა უნდა ამბობს. ისიც თქმა გინდა მეთქი და ბრაიანი ჩვენთან იცხოვრებს და ამოიტანა პირდაპირ აქ აივანზე დადო ბრაიანის ნივთები, ის რაც ჰქონდა და ჩვენთან ბრაიანი იყო ერთი თვე, ისე უყვირდა სხვათა შორის. ყველაფერი. ჩვენთან ეგრე არ იქცევი, ანუ ეს ბავშვები მშობლებს ვაქვს, ძალიან გათამანობულები არიან თქვენთან საქართველოშიო. ძალიან დიდი პატივისცემით, ეგრე კი არა, საერთოდ უბანში რომ ხდებოდა რა რაც ხდება. არ უყვარს, საშინლად არ უყვარს უხეშობა, ძალიან თბილი ადამიანი არის რა კითხვა. Hey. Good. How are you? It's for you. Thank you. კლუბში გავიცანით. ანუ ისეთი არაფერი ორიგინალური არ ყოფილა. ანუ მე ჩემ მეგობრებთან ერთად ვიყავი წასული, ეს იყო წასული თავის მეგობრებთან ერთად და მან ესე ცეკვა-ცეკვაში. გავიცანით ერთმანეთი. ამ ორი წლის განმავლობაში ვიყავით მეგობრები. როდესაც ჩვენ გადავწყვიტეთ ერთად ცხოვრება, ანუ როგორც მეუღლეები ისე, უნდა გამეცნო მშობლებისთვის. ძალიან ნერვიულობდა, მეც ვნერვიულობდი, მაგრამ ყველაზე მეტად ნერვიულობდა ეს, იმიტომ ანუ მამა შენი როგორ შეხვდება ამ ყველაფერს, შენი მშობლები. და ნუ ერთ დავთქვით დღე მოვიდა ჩვენთან სახლში, მამაჩემიც მზად იყო, ყველა მზად იყო, მოვიდა თავის მეგობართან ერთად, ძმაკაცთან ერთად, რიჩარდთან და თავის ორი ახლო ძმაკაცი ახლდა, ქართველები. მოვიდნენ, ძალიან მორცხვი იყო იმ დღეს, ანუ პრაქტიკულად არ ლაპარაკობდა საერთოდ. ყველაზე კარგად მე ბრაიანში მომეწონა ის, რომ მაგან დააფასა ქართული ადათ წესი, ტრადიცია და უშუალოდ მოვიდა თავის მეგობრებთან და ნათლულთან ერთად, რომ ხელი ეთხოვა მშობლების წინაშე ჩემი ქალიშვილის. მე ამას არ დავივიწყებ არასოდეს. მე ყოველ შემთხვევაში იმას არ დავუვიწყებ ბრაიანს. ვიცით რა, პირველად ვფიქრობდი, რომ რატომღაც ურთიერთობა რთული იქნებოდა. მაგრამ არ იყო ისეთი დიდი განსხვავება აი ქართველსა და არაქართველს შორის. ტელევიზორის ოთახიდან ოთახში გატანაში ვეჯიბრებით ერთმანეთს, როცა ვღუნთვენთ. ახლა ჩემ გოგოს და იმას ერთად უნდათ რო უყურონ და მე აბსოლუტურად აქეთ რო გამოვიტან დამიხელთებენ თუ არა გარეთ გასულს, იმ წუთას უკვე აღარ არის. ნუ ახლა ტელევიზორის პრობლემა აღარ იქნება, დავდგამ მეორე ტელევიზორს და ამით მორჩება ყველაფერი, მაგრამ როცა ფეხბურთის ამბავი რაც არის, სულ ვარჩევთ ხოლმე ერთმანეთში. ერთხელ მოვიდა, სახლში მოვიდა და მეუბნები რომ ხელები დაიმანე მეთქი რა, ანუ მე თვითონაც ვერ შევნიშნე, ძალიან ბევრჯერ გავუმეორე ის, რომ ხელები დაიმანე, ხელები დაიმანე, ხელები დაიმანე რა და ეს მიდის იბანს ხელებს და ბოლოს რო დაიმანათ, ისეთი ცოტა ბუზღუნა იმით მეუბნება, რომ რა ხო ხედავ, მაინც არ გამითეთრდაო ხელები.